სასტუმრო რესტორანი ალპაინ ლაუნჯი გაიხსნა რამოდენიმე კვირის წინ სტეფან წმინდაში, საიდანაც იშლება ულამაზეს ხედები გერგეთის სამების ეკლესიასა და მყინვარწვერს. სასტუმრო, რომელიც შედგება 20 ნომრისგან და განკუთვნილია 56 დამსვენებელს. კომპლექსის მშენებლობა დაიწყო 3 წლის წინ დაფუძნების პირველი ინვესტიციით და საქართველოს ბანკის დახმარებით. პირველ სართულზე განთავსებულია რესტორანი. ჩვენ მომხმარებელს თავაზობთ ქართული სამზარეულოს მასტერ კლასებს, ასევე სპა კომპლექს ჰამამით და საუნით. ამჟამად დასაქმებულია 20 ადამიანი. ახლო მომავალში დაგეგმილია ღვინის მაღაზიის გახსნა, სადაც ჩვენ სტუმრებს შევთავაზებთ 200 მეტი დასახელების ქართული ღვინის პროდუქციას. საომარი დაგეგმილი გვაქვს ახალი ობიექტების დამატება ტურისტულად მიმზიდველ ლოკაციებს და ახალი ბრენდის წარმოჩენა ქართულ ბაზარზე.